გურჯაანში მოქალაქეთა ნაწილი კოვიდ ვაქცინის ჩატარებას არ აპირებს. მათი განმარტებით აცრის ეფექტურობის არ სჯერათ. ზოგიც ვაქცინაზე უარს საზოგადოებაში გავრცელებული მითების გამო ამბობს. არიან ისეთი რესპონდენტებიც, რომელთაც კოვიდ საწინააღმდეგო ვაქცინის რამდენიმე დოზა აქვთ გაკეთებული. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის კახეთის განყოფილების ხელმძღვანელის განმარტებით კი პანდემია ჯერ არ დასრულებულა და მოსახლეობის ვაქცინაცია კოვიდთან ბრძოლის მთავარი იარაღი არის. მე ჩატარებული მაქვს ბებოგენ ნაცვალოს კოვიდ ვაქცინა. 4 აცრა მაქვს ჩატარებული, ბებო. და კიდე უნდა ჩავიტარო? არ ვიცი მე. საჭირო თუ გახდება კიდე ჩაიტარებ თუ? რა თქმა უნდა, ახლა მე ექიმის დაუკავშირდები ბებო და თუ საჭირო გახდება კიდე ჩავიტარებ. პრობლემა არ არის, ასაკი მაქვს და მეშინი არ მოკვდე. აცრილი კი ვარ 3 ჯერ, მაგრამ თუ საჭირო იქნება რატომაც არ ავიცრები. მთელი ოჯახი აცრილი ვართ, რა ვიცი, მეუღლეც და მე საბავშვებზე არ გაგიკეთებია, რა ვიცი. პატარები არიან და მაგიტო, თორე თუ საჭირო იქნება დავცრით. აღარ შულო დამანებეთ თავი მარ. არა. რატომ არ აპირე? არ მინდა შულო დაიმიჭო და. არა. არა. არც მჯერა და არ არსებობს. კოვიდი არ არსებობს, ჩვენ არ შეგხვედრია და არ მჯერა. არც ავიცრები და არც ავცრილ ვარ. და კარგადაც ვარ, მთელი ოჯახის წევრები. მე ჩატარებული მაქვს 3 ჯერ. ეხლა კიდე არის მეორეც. მე-4-ითაც ხომ არ აპირებ. არა, ჯერჯერობით არა, 3 ჯერ უკვე ჩატარებული მაქვს შულო და თუ საჭირო იქნება რატომაც არა. მე ჩავიტარებული კოვიდსაც ვაქცინაცია. ანუ 2 ჯერ ხართ? კი. არც უკვე ჩვენ არც შის ფაქტორი არაფერი. არა, არ ჩამიტარებია და არც ვაპირებ. რატომ არ აპირებ? რა ვიცი, რატომღა ჩემი ქვეცნობიერიდან გამომდინარე, არ მინდა. აი, მითებს ხომ არ უჭერდი ხოლმე? არა, არა. უბრალოდ ჩემი პირადი ეშიდან გაიდან არ ვიცი. არა, ნამდვილად არა. რატო? არ მეშინია. ისეთი მძიმედ ვიყავი მე კოვიდის დროს. აი, კუტარი გამაცოცხლა გელა ორველაშვილმა. ვაქცინაცია კი გავიკეთე ერთი ნერვის და მადლობელი ცხოვრ. დანარჩენი ნაცრებიც შეგვიძლია? არა, არ ვაპირებ. რატო? მეშინია. ვაქცინაცია ჩატარებული მაქვს ადრე. გვაქვს ძალიან კარგი ეპიდსიტუაცია, სტაბილური ეპიდსიტუაცია და აი ამ ეპიდსიტუაციის შენარჩუნებისთვის, ჩვენი იმუნიტეტის გაძლიერებისთვის, იმიტომ რომ მოგეხსენება ზამთარში მაინც იმუნიტეტი შედარებით ნაკლებია, ვიდრე ზამთრის-ზაფხულის პერიოდში, გაკაჟებაც ნაკლებია, ვთქვათ, ვიდრე ზაფხულის პერიოდში, აქედან გამომდინარე ზამთარში მაინც უფრო მოსალოდნელია ხოლმე და იმიტომაც არის ზუსტად, რომ ზამთრის პერიოდში გვაქვს ზუსტად ეს რესპირატორული ინფექციების გავრცელება და კარგი ის არის, რომ მიიღოთ მანამდე, ავიცრათ მანამდე, ვიდრე გვექნება შემთხვევების მატება. მე უკვე ამას ისეთი ეფექტი არ ექნება. პრევენცია და პროფილაქტიკა არის ზუსტად მაშინ, როცა არ არის დაავადება. ყველაზე ეფექტური არის მაშინ. ამიტომ ეს არის ძალიან ხელსაყრელი დრო. რომ ეხლა მესამე ბუსტერი, განსაკუთრებით ბუსტერები, ვისაც უკვე ჩატარებული აქვს ვაქცინაცია, ან ვისაც არა აქვს ვაქცინაცია ჯერ ჩატარებული და რომ გადაწყვიტოს რომ აიცრას კოვიდზე.